მოკლედ, ანიმ გაიმეორა თავისი აზრი, რომ ოპოზიცია ებრძვის რეჟიმს და როცა უბანს იბარებს და მთავრობა პეტუშკებს იყენებს და ხალხს აშინებს, რომ ხმები დააგროვოს და ოპოზიცია დაასუსტოს, მან ყველაფერი მთავრდება. ვიმეორებ. ნაციონალური მოძრაობა თავისი შესაძლებლობების მაქსიმუმს რომ აკეთებდეს, მე გავიგებდი ანის პოზიციას, მაგრამ აშკარაა, რომ ნაციონალური მოძრაობა საკმაოდ უპასუხისმგებლოდ ეკიდება საარჩევნო კამპანიას. მოკლედ, დიდი ხანი არ მინდა ვილაპარაკო პარტიაზე, რომელსაც არც საიტი აქვს გამართული და არც საარჩევნო პროგრამა. მოკლედ, დაიწყო ღია დისკუსია. ქალბატონმა ანიმ პირდაპირ თქვა, რომ მიხეილ მაჭავარიანს არ აყენებს შეურაცხყოფას, იმიტომ რომ თვითონ ისნობდა ბატონ მიხეილს და ბევრი რამ ისწავლა ბატონ მიხეილ მაჭავარიანისგან. უბრალოდ ანის აზრით ვადოს არ აქვს უფლება ნაცმოძრაობა გააკრიტიკოს, რადგან ვადო ცხოვრობდა და ევროპაში განათლება მიიღო, ზუსტადაც იმის ხარჯზე, რომ მამამისი იყო ნაცმოძრაობის ლიდერი. ანუ ვიმეორებ, პარტიის კრიტიკა ჯერ ესერთიც ყველა შეუძლია და ამ დებატებში თვითონ ანიც აკრიტიკებს ნაცმოძრაობას და მაშინ ანისაც არ აქვს უფლება ნაცმოძრაობა გააკრიტიკოს, რადგან ნაციონალური მოძრაობის წევრია. და კიდევ ის ფაქტი, რომ ვადოს მამამ დაეხმარა ვადოს ბავშვობაში და კარგი განათლება მისცა და ფინანსურად უზრუნველყო, ჩემთვის პირადად არნიშნავს იმას, რომ ვადოს არ აქვს იმის უფლება, რომ ნაცმოძრაობა გააკრიტიკოს და არც არის ნორმალური არგუმენტი ანის მხრიდან, რომ თავისი პოზიცია დაიცვას. კი, ჩემ პარტიას უამრავი პრობლემა აქვს, მაგრამ იცი რა, მოდი შენ ნუ ლაპარაკობ ამაზე და ნუ აკრიტიკებ ოპოზიციას, რადგან მამა შენი იყო ნაცმოძრაობის ლიდერი. ჩემთვის აბსოლუტურად ალოგიკური მსჯელობაა ეს.